თბილისის ხუთ უმაღლეს სასწავლებელსა და პრაიმ-ტაიმის პრეს-კლუბს შორის თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. დოკუმენტის მიხედვით თეატრალური უნივერსიტეტის ილიას აგრარულის, ჯიპასა და ჯავახიშვილის სტუდენტებს საშუალება ექნებათ პრაიმ-ტაიმის პრეს-კლუბში პრეს-კონფერენციებს დაესწრონ. მემორანდუმი მხოლოდ ჟურნალისტიკის ფაკულტეტის სტუდენტებზე ვრცელდება. აღნიშნულ აქტივობა ახალგაზრდებს სწავლების კურსში ჩაეთვლებათ და საგნის შესაბამის კრედიტს აიღებენ. უნივერსიტეტებსა და პრაიმ-ტაიმს შორის გაფორმებული მემორანდუმი ორწლიანია. უნივერსიტეტის სტუდენტებს ექნებათ საშუალება გაიარონ პრაქტიკა პრაიმ-ტაიმის პრეს-კლუბში. ანუ უშუალო ცოცხალი შეხება ქონდეთ რესპონდენტებთან, ისწავლონ ინფორმაციის მოპოვება, კითხვის დასმის კულტურა და ხელოვნება. განსაკუთრებით ეს სასარგებლო იქნება ტელეჟურნალისტებისთვის, რომელსაც ჩვენი უნივერსიტეტი ამზადებს. და ვფიქრობ, ამ წამოწყებას ძალიან კარგი შედეგები ექნება. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში ჟურნალისტიკა ისწავლება სამაგისტრო საფეხურზე. შესაბამისად, ჩვენი სტუდენტები განსაკუთრებულად მომზადებულები არიან ხოლმე. ასევე ჟურნალისტიკა ისეთი პროფესია, რომელიც მუდმივ პრაქტიკულ სწავლებას მოითხოვს და პოპულარულ სააგენტოში, იქ სადაც აქტიური მუშაობა მიდის, მათთვის სწავლა და ერთდროულად პრაქტიკა ძალიან მნიშვნელოვანი იქნება.